პირველ რიგში მოგესალმებით მივესალმები ყველა მაყურებელს. დავიწყოთ იმით, რომ რადგანაც მთავარი გამოწვევა და მთავარი მტერი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი სახელმწიფოსი არის სიღარიბე, დავიწყოთ იმით, თუ როგორ უნდა დავძლიოთ ეს სიღარიბე და როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ სიღარიბეს, როგორც ქვეყნის მტერს. აი, მარტივ მაგალითს მოგიყვანთ. გაიღვიძა ღარიბმა ადამიანმა, გაახილა თვალი და პირველი საფიქრალი მისი რა არის? რა ვაჭამო ოჯახს, ხომ? ამისათვის უნდა გაიხსნას უფასო სასადილოები, სადაც ულიმიტოდ, ყოველგვარი ლიმიტის გარეშე იქნება ელემენტარულად ისეთი საკვები, რომელიც ვიტამინიზირებული იქნება, ანუ იმ ვიტამინების რაოდენობას მი, ეს არ იქნება რესტორანი, ეს არ იქნება სახინკლე, ეს იქნება ვიტამინიზირებული საკვების მიღები, სასადილო, რომელიც უზრუნველყოფს ამ ოჯახს იმით, რომ ის იყოს ჯანმრთელი და ის იყოს მაძღარი. აი, ეს უნდა იყოს ულიმიტოდ. მეორე პრობლემა, რა ჩავიცო? რა თქმა უნდა, მას მიეცემა უფასო სპეცტანსაცმელი, განსაკუთრებით ზამთრის სპეცტანსაცმელი, რომ მას არ შესცივდეს. და მესამე პრობლემა, გადაადგილების საშუალება. მას უნდა ქონდეს უფასოდ გადაადგილების საშუალება, რადგანაც თუ სახელმწიფომა სამსახურს ვერ აძლევს, ტრანსპორტით უფასოდ გადაადგილების უფლება მაინც უნდა ქონდეს, რომ მას სამსახური იპოვოს, იშოვოს. ამისათვის ქალაქებში იმოძრავებენ მწვანე ავტობუსები, ნუ რაღაც გარკვეული 15 წუთის ინტერვალით, საქალაქთაშორისო ტრანსპორტიც იმოძრავებს, რა თქმა უნდა, ასეთი ინტერვალით, არა ცოტა გრძელი ინტერვალით, და აი ამ ტრანსპორტით უფასო გადაადგილების საშუალება ექნება საზოგადოების უღარიბეს ფენას.